კერძო უმაღლესი სასწავლებლები დამატებული ღირებულების გადასახადისგან არ თავისუფლდებიან. მიზეზი ახალ საგადასახადო კოდექსში შეტანილი ცვლილებებია. კოდექსის ავტორები მიიჩნევენ, რომ კერძო სასწავლებლებს სოლიდური შემოსავლიდან გამომდინარე დღეგეს გადახდა არ გაუჭირდებათ. თავისუფალი უნივერსიტეტის დამფუძნებელ კახა ბენდუკიძის თქმით კი სასწავლებლის დაბეგვრა სწავლის ღირებულების გაზრდას გამოიწვევს. დამატებით ღირებულების გადასახადის გადამხდელთა ბაზაში კერძო უმაღლესი სასწავლებლებიც მოხვდნენ. ახალი საგადასახადო კოდექსის 157 მუხლის თანახმად კერძო სასწავლებლებს დამატებული ღირებულების გადასახადის გადახდა მოუწევთ. კოდექსის ავტორებს მიაჩნიათ, რომ კერძო უმაღლეს სასწავლებლებს სოლიდური შემოსავალი აქვთ და დღეგეს გადახდა არ გაუჭირდებათ. ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ ისეთ შემთხვევებზე მოგვეხდინა გადასახადების მომატება, რომელიც არსებითად არ გააუარესებდა, ესე იგი, გადამხდელი სოციალურ მდგომარეობას, მაგრამ მეორე მხრივ უნდა გვახსოვდეს, რომ სახელმწიფოს აქვს ძალიან ბევრი სოციალური ვარდებულება და ამიტომ ჩვენ ვერ გამოვალთ ახლა რაღაცა ულტრა ჰუმანური გადაწყვეტილებებით, რომ არ არსებობდეს ქვეყანაში არანაირი გადასახადი და შესაბამისად სახელმწიფომ თავისთავზე აიღო სოციალური ვარდებულებების დაფარვა. გიეხუროშვილი ამბობს, რომ მთავრობამ ეს გადაწყვეტილება სახელმწიფო შემოსავლების გაზრდის მიზნით მიიღო. თუმცა მთავრობის საპარლამენტო მდივანი განმარტავს, რომ უმაღლესი სასწავლებლების ხელმძღვანელებს ჯერ კიდევ აქვთ დრო კოდექსის განხილვაში ჩაერთონ. განხილვამდე კი თავისუფალი უნივერსიტეტის დამფუძნებელი დარწმუნებულია, რომ დამატებული ღირებულების გადასახადით მათი დაბეგვრა სწავლის საფასურს მკვეთრად გაზრდის. ცხადი ეს გაზრდის ღირებულებას. სწავლისას აბსოლუტურად ცხადი ამას არ იჭრება, მაგრამ თუმცა რომ სწავლის ღირებულება იყო დღეს გარეშე, მას უბრალოდ დაემატება დღეს. სხვა უნივერსიტეტსაც შეეხება, ну, იმიზე მიხედვით როგორ ფინანსდებიან, მათთვისაც ეს აბსოლუტურად კაფიოდ იქნება გარკვეული დანაკარგი. ალბათ კერძო სასწავლებლები და საერთოდ უმაღლეს საგამთო დაწესებულებები იძულებული გახდებიან პირველ რიგში თავიანთი შემოსავლების მოგების შემცირებას გამოიწვევს ეს და იძულებული გახდებიან სწავლის საფასურის გაზრდისა. გაზარდოს სწავლის საფასური. ეს რამდენად მისაღებია დღევანდელი ჩვენი მოსახლეობისათვის, ეს უკვე ცალკე განშის და მშენებლობის საკითხია. მე პირადად მიმაჩნია, რომ ასეთი გადასახადის დაწესება უმაღლესი სასწავლებლებისათვის არ არის მიზანშეწონილი. თბილისის უნივერსიტეტის ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი მიიჩნევს, რომ დღეს გადახდა ბევრ კერძო უმაღლეს სასწავლებელს გააკოტრებს და მათ დახურვას გამოიწვევს. ძველი კოდექსის თანახმად დამატებული ღირებულების გადასახადს მხოლოდ სახელმწიფო უმაღლესი სასწავლებლები იხდიდნენ. მათ რიცხვს 2011 წლიდან კერძო სასწავლებლები მუსიკალური და სპორტული სკოლებით შეემატება. პრესა საგადასახადო შეღავათების შეუნარჩუნდება ამის შესახებ ბიუროს ხდომაზე დავით ბაქრაძემ განაცხადა. მისი თქმით, დეტალების დასაზუსტებლად თხოვს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლებთან ერთად ეს საკითხიც განიხილება და დამატებით კითხვებსაც პასუხი სრულყოფილად გაეცემა. დეტალები ანი თამაზაშვილის რეპორტაჟში. გავლილი დღეების განმავლობაში გარკვეული განხილვა და მსჯელობა იყო იმასთან დაკავშირებით, რა რეჟიმს აწესებს ახალი კოდექსი იმ შეღავათებზე, რომლითაც დღემდე სარგებლობდა ბერძნული მედია. პარლამენტის თავმჯდომარემ პრესასთან დაკავშირებით განმარტებები ბიუროს ხდომის დაწყებისთანავე გააკეთა. დავით ბაქრაძე აცხადებს, რომ ჟურნალგაზეთები დამატებული ღირებულების გადასახადისგან ახალი საგადასახადო კოდექსითაც გათავისუფლებული იქნება. გაზეთებთან მიმართებაში დარჩება იგივე რეჟიმი, რომელიც მოქმედებდა დღემდე, მათ შორის იგივე შეღავათები, რა შეღავათებიც მოქმედებდა დღემდე. ახალი საგადასახადო კოდექსის პროექტში ცვლილება პირველად რეზონანსმა შენიშნა. როგორც აღმოჩნდა, კოდექსის 179 მუხლში ჟურნალ-გაზეთები დღეგესგან განთავისუფლებულთა სიაში მხოლოდ სიტყვიერად არის მოხსენიებული. საგადასახადო კოდი კი მითითებული არ არის. ასევე დამატებული ღირებულების გადასახადით იბეგრება რეკლამა პრესაში. გაზეთების რედაქტორები და გამომცემლები ხელისუფლების მხრიდან ზეწოლაზე ალაპარაკდნენ. ფინანსთა სამინისტრო კი ირწმუნებოდა, რომ ეს არა პოლიტიკური გადაწყვეტილება, არამედ უბრალოდ ტექნიკური შეცდომა იყო. რამდენიმე ადგილას იყო მაინდამაინც პრესესთან დაკავშირებით ესეთი შეცდომა გაპარო. ყოველ შემთხვევაში როგორადაც არ უნდა იყოს, ეს იყო ტექნიკური შეცდომა, მართლა შემთხვევით დაიპარა თუ ვიღაცემ სპეციალურად გააპარეს ესეთი რაღაცა, თუ გასწორდება ჩვენ ბუნებრივია ამითი მაყოფილები ვიქნებით ამ ეტაპზე. ვაპირებთ არამხოლოდ დაუშვათ ბიზნეს წარმომადგენლების მოპატიჟებას ამ კომიტეტის განხილვაზე, რომ მათ აქტიურად მიიღონ მონაწილეობა, არამედ ასევე ფეშტური მედიის წარმომადგენლებსაც ვთხოვთ, რომ დაესწრონ, მათ შეუძლიათ ყველა კითხვა დასვან ამ შეხვედრაზე და ყველა პასუხი მიიღონ.
უზუსტებები, რომელიც ახალმა საგადასახადო კოდექსმა გამოიწვია, ხოლ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე პრესის წარმომადგენლების თანდასწრებით უნდა დაზუსტდეს. Იყო თუ არა საგადასახადო კოდექსში პრესის დამატებითი გადასახადისგან გათავისუფლების შესახებ ტექნიკური შეცდომა, ეს დღეს ბიუროს ხდომაზე არ დაუკონკრეტებიათ. Ამის განმარტებას უმრავლესობის წევრები ხვალდაგეგმილ კომიტეტის ხდომაზე შეეცდებიან.